დღეს გვაქვს ბანკების დღე, მეორე დღეა დავდივართ ბანკებში, ვიყავით TBC-ს და TBC-ს ხელმძღვანელობა ჩვენ შევკვირდა რომ წერილობითი ესე იგი მოთხოვნის საფუძველზე, თხოვნის საფუძველზე ისინი დაგვეხმარებიან. ნახოთ შემდგომში რა სიზავენ, ჩვენ ხვალ მივმართავთ წერილობით TBC ბანკის ხელმძღვანელობა, სადაც პატიმართა და მათი ოჯახების დახმარების ფონდის ანგარიში არის გახსნილი, TBC გახსნილა გახსნილი ეს ანგარიში. ეხლა ამჟამად ვიმყოფებით ეგრეთ წოდებულ Liberty ბანკთან, საიდანაც კონკრეტულად პატიმრების ანგარიშზე ხდება თანხების ჩარიცხვა. სხვა ბანკებს არა აქვს ეს მომსახურება, მხოლოდ Liberty ბანკს აქვს ეს მომსახურება და ნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს Liberty ბანკის ხელმძღვანელობა ამ საკითხთან დაკავშირებით, გაიღებს თუ არა მოწყალებას პატიმრების და მათი გაჭირებული ოჯახებისთვის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება, იმიტომ რომ ის ფაქტი რომ ქვეყანაში არის 40,000 პატიმარი საზოგადოებისთვის მეტაკლება ცნობილია, მაგრამ საზოგადოება არ არის გაცნობიერებული იმ პრობლემებში, რაც პატიმრებს აქვს. მე ვფიქრობ, რომ კოტე ინაშვილი და სალომე აბულაძის აი ეს აქცია ემსახურება საზოგადოების ყურადღების მიყურება სწორედ აი პატიმრების პრობლემებზე და პატიმრებს არ მხოლოდ მორალური, არამედ მატერიალური თანადგომაც სჭირდება საზოგადოებისაგან და ვფიქრობ, რომ აი ესეთი ღონისძიებებით მოხდება იმ უპოვარი და ესე იგი გაჭირებული ადამიანების დახმარება, რომელსაც არც ახლობლები ყავთ, რომ შეეწიონ და გაუადვილონ ციხეში ყოფნის მძიმე პერიოდი და ღვთისანაბარად არიან მიტოვებულები. ჩვენი თითოეული ადამიანის, თითოეული თვითმოსავი ადამიანის მოვალეობა არის ესეთი ადამიანები აღმოვაჩინოთ არა მხოლოდ ციხეში, არამედ ზოგადად გარემოში და მათ გაუწიოთ დახმარება. მე პირადად მადლობას ვუხდი კოტე ინაშვილს და სალომე აბულაძეს ესეთი შესანიშნავი ღონისძიების მოწყობისათვის და საზოგადოების ყურადღების გამახვილებისათვის აი ამ მნიშვნელოვან პრობლემას.